რთული რთულია რა სათამაშოდ, იმიტომ რომ ბევრი რაღაცის ან ბევრ რაღაცას უნდა უყურო, თან უნდა ელაპარაკო სულ მოთამაშეებს, სულ უნდა მართო შერკინების მოთამაშეები და გარიდან ინფორმაცია რაც მოდის მაგის მიხედვით უნდა ითამაშო და რა თქმა უნდა პირველ რიგში რასაც ხედავ იმის მიხედვით. რავი, ძალიან სიამოვნებს 18-ზე თამაში და ძალიან საპასუხისმგებლოა და მარტივი სათამაშო არ არის. ზოგადად შეკინება სულ ვცდილობთ რომ მოუსმინოთ კაპიტანს 10 ნომერს და 9 ნომერს და არავინ არ იყოს, ანუ ყველა არ ლაპარაკობდეს რა და აი ამ ტურნირის გამოჩნდა რომ პეტრე რასაც დავალებას მოხსენ ამ საჯი რაღაც შენიშვნას ეტყო და ჩვენც ძალიან მარტივად ვიგებით ამ ყველაფერს და ვითვალისწინებით და თვითონ 7 და ანუ ეგ ფლანკერის პოზიცია რთული არის იმ ხრივ რომ შეტევაში დასვაში ძალიან აქტიური უნდა იყო, შეტევაში 10 ნომერს უნდა ეხმარებოდა გარედან კომუნიკაციით, გადაწყვეტილების მიღებაში დასვაშიც როგორც ხეთ ხასთან შეკინებასთან გადაბანდა იყო და ანუ არ გაქვს მოდუნების უფლება აუტში დაცვის აუტი და შეტევის აუტი ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ პოზიციისთვის და რთული არის.